მინდა რამოდენიმე თემას შევეხო, ვიდრე დავიწყებთ ღვთისესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, გადაწყვეტილებების მიღებას. ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს კონკრეტული თემები, რომელზეც ახლა ვისაუბრებ. პირველი მინდა დავიწყო ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა, რომელიც ბევრი მნიშვნელოვანი მიმართულებისგან შედგება. დღეს მინდა მოსახლეობას მივაწოდო ინფორმაცია ერთ კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტის განხორციელება ჩვენი ქალაქისთვის. ალბათ ყველას კარგად გახსოვს მთაწმინდის საბაგირო, რომელმაც 1990 წელს შეწყვიტა ფუნქციონირება. ამ საბაგიროს აქვს 1-კილომეტრიანი მარშრუტი მეცნიერების აკადემიიდან მთაწმინდის პარკამდე. ამ კონკრეტული საბაგიროს აღდგენაზე მუშაობა რამდენიმე წლის წინ დაიწყო, თუმცა შემდეგ შეჩერდა, რადგან არსებობდა გარკვეული პრობლემები. ჩვენ როდესაც მოვედით მერიაში და დავიწყეთ ჩვენი უფლებამოსილების განხორციელება, რა თქმა უნდა, პირველივე დღიდან დავიწყეთ მუშაობა ამ საკითხზე. პრობლემები იყო ბევრი მიმართულებით, თუმცა ჩვენ თანმიმდევრულად შეუდექით ამ პროექტის განხორციელებას. ამ პროექტის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც პრობლემას წარმოადგენდა, ეს იყო ადგილობრივი მოსახლეობის განსახლების საკითხი. დღეს შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ყველა ოჯახთან, ყველა ადამიანთან შეთანხმება მიღწეულია და შესაბამისად ეს პროექტი აუცილებლად განხორციელდება. ჩვენ უკვე პროექტი მზათა გვაქვს, უკვე ვიწყებთ, გამოვაცხადოთ ტენდერი იმასთან დაკავშირებით, რომ შევარჩიოთ მშენებელი კომპანია, ვინ იქნება, ვინც უშუალოდ პროექტს განახორციელებს. დაახლოებით წელწადნახევარი, 2 წელი დაჭირდება მთლიანად პროექტის განხორციელებას. თვითონ რაც შეეხება ამ საბაგიროს ინფრასტრუქტურას, იქნება წრიული ტიპის 21 გონდოლიანი, მისი საშუალებით 1 კილომეტრიანი მანძილის დაფარვა 4 წუთში იქნება შესაძლებელი და საათში ექნება შესაძლებლობა დაახლოებით 1100 ადამიანი გადაიყვანოს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის, ძალიან მაგარი იქნება ჩვენი ქალაქისთვის და რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო ხელშეუწყობს იმას, რომ ადამიანები, ვინც დღეს საჭიროების შემთხვევაში, აუცილებლობის შემთხვევაში ზოგს შვილები გადაყავს, ოჯახები გადაყავს, ადიან მთაწმინდის პარკში, ავტომობილებით გადაადგილებაც აღარ დაჭირდებათ ადამიანებს. იმდენად მაგარი პროექტი იქნება, შესაძლებელი იქნება საბაგიროს გამოყენება და 4 წუთში იქნები მთაწმინდის პარკში. ძალიან მაგარია. დაახლოებით 50 მილიონი ჯდება ამ პროექტის განხორციელება. და როგორც გითხარით, ჩვენ უკვე ვაცხადებთ ტენდერს, გამოვავლინოთ კომპანია, ვინც უშუალოდ სამუშაოებს შეასრულებს და დავიწყებთ ამ პროექტის განხორციელებას. მეორე თემა, რადგან ჩვენ სატრანსპორტო პოლიტიკაზე ვსაუბრობთ, მინდა შევეხო ზონალურ საათობრივ პარკირებას. თქვენ იცით, რომ პეკინი და მიმდებარე ქუჩები უკვე ჩართულია ამ სიახლეში, რომელიც მართლაც წარმატებით მიმდინარეობს. კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ადგილობრივ მოსახლეობას, რომ მოახდინონ თავიანთი ავტომობილების რეგისტრაცია იმისთვის, რომ პარკირება მათთვის უფასო იყოს. თქვენ იცით, რომ ჩვენ ჯიხურები გვაქვს განთავსებული მიმდებარე ტერიტორიებზე და ეს ჯიხურები 10 ოქტომბრამდე იქნება ამ კონკრეტულ ლოკაციებზე. ხოლო შემდეგი ეტაპი, როგორც მე წინა მთავრობის ლომაზე ვახსენე და ვთქვი, ეს იქნება ბაკის რაიონი, კონკრეტულად აბაშიძე, ფალიაშვილი და ჭავჭავაძის ყველა მკვეთი ქუჩა. 20 ოქტომბრიდან აქ უკვე ბაკის რაიონში განთავსებული იქნება ეს საინფორმაციო ჯიხურები, სადღაც ადგილობრივ მოსახლეობას ექნება შესაძლებლობა მივიდნენ, მიიღონ სრული ინფორმაცია. გარდა ამისა, მოახერხონ თავიანთი ავტომობილების რეგისტრაცია იმისთვის, რომ პარკირება ამ ოჯახებისთვის, ავტომობილების პარკირება იყოს უფასო. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ადგილობრივი მოსახლეობისთვის პარკირება იქნება უფასო, ასევე შეშუმოპირებისთვის პარკირება იქნება უფასო, ასევე ა კატეგორიის ტაქსის მძღოლებისთვის, ელექტრომობილებისთვის პარკირება იქნება უფასო. დანარჩენ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გადასახადი იქნება საათი 1 ლარი. რაც შეეხება სხვა კონკრეტულ რაიონებს, ქუჩებს, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად ყველგან განხორციელდება ანალოგიური მიდგომა და დამოკიდებულება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენ სატრანსპორტო პოლიტიკაში და მე კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართულია და სარგებლობს ზონალურ საათობრივი
პარკირებით. ამ ჯიხურების გადატანის შემდეგ, რომელიც ახლა პეკინზე მიმდებარე ქუჩებზე არის განთავსებული, თქვენ არ ფიქრობთ, რომ ადგილობრივ მოსახლეობას შემდეგ არ ექნება იმის შესაძლებლობა, რომ მოახერხონ თავიანთი საკუთრების, საკუთარი ავტომობილების რეგისტრაცია? ამის პრობლემა ნამდვილად არ იქნება. შესაძლებელია ეს ჩვენს ოფიციალურ ვებ გვერდზე მიიღოთ ზუსტი ინფორმაცია და მოახდინოთ რეგისტრირება. გარდა ამისა, არის სატელეფონო აპლიკაციაც, შეგიძლიათ გადმოიწეროთ და ამ აპლიკაციის საშუალებით მოახდინოთ რეგისტრაცია და რა ყველანაირად მზადყოფნას გამოხატოთ ჩვენი მხრიდან. ჩვენი თანამშრომლებიც ადგილზე ყოველდღიურ რეჟიმში არიან და მაქსიმალურად დაგეხმარებით და ხელშეგიწყობთ რეგისტრაციაში. ხოლო 20 ოქტომბრიდან, როგორც გითხარით, ეს საინფორმაციო ჯიხურები განთავსდება ვაკის რაიონში, რომ ვაკეში, ცაბაშიძე, ფალიაშვილი, ჭავჭავაძის ყველა კვეთი ქუჩა უკვე ჩავრთოთ ზონალურ საათობრივი პარკირების პროგრამაში და იქაც განმოხორციელოთ ეს პროექტი. შემდეგი თემა ეხება საბავშვო ბაღებს. თქვენ იცით, სწავლის დაწყებასთან დაკავშირებით უკვე გამოცხადდა, რომ 15 ოქტომბერს დაიწყება სწავლა, თუმცა ამ ხნის განმავლობაში ეს ორკვირიანი ვადაც მინდა დავავალო ილია ელოშვილს, ჩემს მოადგილეს, რომ ბავშვებით კვება იყოს მაქსიმალურად უზრუნველყოფილი პროდუქტების სახით. როგორც ეს გავაკეთეთ პანდემიის პერიოდში, გავაკეთეთ ახლა ორი კვირის წინ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ხელშეწყობა და თანადგომა, მით უმეტეს ამ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაში, როდესაც პანდემიამ სერიოზული ეკონომიკური პრობლემები შეუქმნა ქვეყანას და მსოფლიოში ზოგადად სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. ამიტომ ჩვენ ამ ოჯახებს, ამ ბავშვებს მაქსიმალურად უნდა დავეხმაროთ, ხელი შეუწყოთ და გაცდენა რო არ იყოს ეს ორკვირიანი პერიოდი, გააკეთეთ უზრუნველყოფა საკვები პროდუქტებით. ზოგადად თქვენ იცით, რომ ახალი რეგულაციები დაუწეს და საბავშვო ბაღებს, თუ რა პირობებში გაიხსნება და დაიწყებს მუშაობას. ამ რეგულაციების მიხედვით სააგენტომ უკვე გადაამზადა ბაღების დირექტორები, რომლებიც შესაბამისად გადამზადებას გაუკეთებენ ბაღის აღსაზრდელებს, ჩვენს თანამშრომლებს. ასევე მომზადდა ეგრეთ წოდებული ჩეკლისტები, ანუ აღსაზრდელთა მიღება გაშვების გრაფიკი, შეძენილი იქნა სხვადასხვა ინვენტარი ბავშვებს ყველა აღსაზრდელს ექნება თავისი ნივთი, ფანქრები, სათამაშოები და ასე შემდეგ, რომ ეს რეგულაციები, რაც იყო მოთხოვნილი ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან, მაქსიმალურად ყველაფერი არის გათვალისწინებული და ზედმიწევნით არის შესრულებული, რომ დავიცვათ ჩვენი შვილების, ჩვენი მომავალი თაობების ჯანმრთელობის უსაფრთხოება და სიცოცხლის უსაფრთხოება. ეს არის მნიშვნელოვანი. ასე რომ, რაც შეეხება კვებას, კიდევ ერთხელ მიმეორებ, დაიწყეთ ორგანიზება იმისთვის, რომ პროდუქტები წაღება შეეძლოთ მშობლებს. როგორც ეს ჰქონდა დალაგებული, გააკეთეთ კოორდინაცია, დაურეკეთ ის, რომ რიგები არ იყოს ბაღებში, ყველა მიცოდეს, ყველა მშობელმა თავის დრო, რომ ყოველგვარი შეფერხების და პრობლემის გარეშე მოვიდეს და თავიანთი შვილებისთვის განკუთვნილი რაციონი წაიღონ და ბავშვებს საკვები სახლში უკვე მოუმზადონ. ეხლა შეგვიძლია გადავიდეთ ხის ეს რიგით გათვალისწინებულ საკითხებზე. პირველი მოხსენებელი ბატონი ილია ელოშვილი.